დღეს თანამედროვე დასავლეთი არის რაღაცა ფაშისტური, ანტიადამიანური რაღაც იდეოლოგიის მატარებელი. გამოდიან ქუჩებში სვასტიკებით ახალგაზრდა გოგონები, გატიტულებულები და აი ესეთ წარმოდგენას გვთავაზობენ. მე არ გამიკვირდება, რომ აი ხა რუსთაველზეც 120 პროტესტის დღეს აი ესე გამოიაროს ბაბუცა პატარაიან და გამოიაროს მაგალითად თეადეიშვილმა, რომელიც ფიგურაზე მოვიდა და აი ამ ნაც ჟურნალისტებმა, ვეტერანმა ბოზებმა ნაცმოძრაობის. ეხლა მათი ნახვა აი ასეთ ფორმებში არც თუ ისე ეს კარგი სანახავი იქნება, იმიტომ რომ გარეგნობა მაგათ ხელს არ უწყობს და ეხლა დედიშობილა ვეტერანი ნაცბოზების ნახვა არ არის სასიამოვნო ნამდვილად. ყველაფერ ამ სიგიჟეს, რასაც ჩვენ უყურებთ, აქვს თავისი ახსნაც. პირველ რიგში ის იდეოლოგია, რომელსაც ატარებს დასავლეთი და მეორე ის, რომ ყველაფერი უკეთურობა დაიგნერგა საქართველოში.